ესეიგი მოდით აი სულ დასაწყს ესე დავიწყოთ რომ კომპანიამ რეკომენდაცია მოგცა ესეიგი მარტივი ნაბიჯების დუბლიცირება დაგვეკეთებინა ჩვენს გუნდში ჩვენს ჯგუფში და ამისათვის მოგცა რეკომენდაცია რომ ჩაგვეტარებინა ესეთი ტრენინგები მაგალითად როგორიც არის სისტემის დუბლიკაცია ხო მარტივი ნაბიჯები წარმატებისაკენ აი ამ სისტემაში რომელიც ჩვენ ფრანცისკო სოლარმა მოგვეწოდა ხო ყველა ნაბიჯი არის განსაზღვრული ესე იგი ახალი პარტნიორი როგორ შემოდის ბიზნესში ახალ პარტნიორთან როგორ მუშაობს სპონსორი რა არის ის საკითხები რომელსაც გადის სპონსორი თავის ახალ პარტნიორთან ერთად ამას ჩამოგვითვლით ესე იგი კიდევ ერთხელ ხო ახალ პარტნიორთან ერთად აუცილებელია რომ დაჯდეთ და აწარმოოთ მოლაპარაკება მიზნებთან დაკავშირებით ესაუბროთ მას ხალხის რესურსზე როგორ შექმნათ თუნდაც პირდაპირასე რომ დავარქვათ ნაცნობთა სია მისთან ერთად და როგორ უნდა იმუშაოთ როგორ უნდა დაგეგმოთ დრო იმისათვის რომ ერთად იმუშაოთ და ის დრო როგორ უნდა მოიყვანოთ კლიენტები და როგორ უნდა ჩაუტაროთ შეხვედრა და როგორ უნდა ჩაუტაროთ პრეზენტაცია როგორ ჭირდებათ აი ამ კლიენტებს შემდეგ თანმიმდევრული ყურადღება და ხელის მიყოლებას ვეძახით ჩვენ ამას და შემდეგ მასთან ერთად უკვე ყველა საკითხზე კითხვა პასუხის რეჟიმში შედარებებზე კითხვებზე პასუხით ასე შემდეგ ყველაფერი ესე დაწროლებით უნდა გაიაროთ რომ როგორც პარტნიორი ახალი ასევე მისი მოყვანილი სტუმარი კლიენტი იმ კმაყოფილია შეხვედრით და ეს ნიშნავს კმაყოფილება რომ გადაწყვეტილებამდე მიიყვანოთ ეს ადამიანი რომ ის გახდეს ინვესტორი და იწყება მერე ისე მიზანი ამ ახალ ინვესტორთან ახალ პარტნიორთან აი ეს იგივე და კიდე იგივე და კიდე იგივე იმენად ჭკვიანურად და ერთი და იგივე უნდა აკეთოთ თქვენს პარტნიორთან თქვენ ახალ პარტნიორთან ესე იგი სპონსორმა ახალ პარტნიორთან უნდა აკეთოს ისეთი ერთი და იგივე ნაბიჯები რომ ეს იყოს მარტივად გასამახსოვრებელი ახალი პარტნიორისთვის ძალიანებურად რომ ჩაჯდება მეხსიერებაში რომ მალე მექანიკურად თავისთავად აკეთებს იგივეს თავის ახალ პარტნიორთან აი აქ არის მთელი როგორც ქართველები ვიტყოდეთ ძაღლისთავი დამაკული მთელი აზრი ჩვენი ბიზნესის სწორედ აი ამ რგოლშია სპონსორისა და ახალ პარტნიორ შორის ურთიერთობები როგორ იწყება აი ეს შვიდი ამოცანა შვიდი დაკვეთილი ასე ვთქვათ შვიდი შეხვედრა თუნდაც ცალცალკე საკითხებთან დაკავშირებით როგორც დაზეპირებული ლექსი ასე უნდა მიმეოროთ იცით კი აქ არის ინდივიდუალურად მიმდინარე ახალი პარტნიორი როგორია ასე შემდეგ ასე შემდეგ მაგრამ აი ამ საკითხებში ამასში ყველაფერი არის გათვალისწინებული და იმ ცოდნა გამომდინარე რა ცოდნაც ჩვენ გვაქვს მეგობრებო კოუჩინგიდან და ლიდერების საყურადღებოთ მინდა თქვა დღეს არიან გვესწრებიან ჩვენი ლიდერები ხო აი კიდან გამომდინარე უკვე თქვენი პროფესიონალური გამოცდილებით გამომდინარე კოუჩინგები და ცოდნი და ასე შემდეგ ხო აი ეს ყველაფერი მერე სულ სხვანაირად სულ სხვა ჭრილში უფრო პროფესიონალურ ჭრილში გადაგაქვთ და პირდაპირ შენ ახალ პარტნიორში თუ ლიდერი გამოცდილია სპონსორი გამოცდილია და ასეთი გამოცდილი სპონსორები ლიდერთა საბჭოში ჩვენ ყავს მეგობრებო აი მაგ გამოცდილება გადადის დუბლიცირებით ცირებით იმ თქვენ ახლებში გამიგეთ რა შეა საქმე და როცა ხვდები რომ შენს გუნდში აი შენ საოცნებო გუნდში რომელიც შენ შექმენი ეს არის ორი ადამიანის შემადგენლობით 5-ით 10-ით 30-ით 100-ით მნიშვნელობა რა ხო აი შენს გუნდში აუცილებლად გამოიკვეთებიან ადამიანები რომლებიც შენ გამიმეორებენ ეს ნიშნავს რომ სისტემა ვრცელდება გრძელდება და ორგანიზაციის შექმნის და განვითარების სურვილი უჩნდება იმ ახალ პარტნიორებს რომლებიც შენთან მუშაობენ გამიგეთ რა შეა საქმე აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ ფაქტორი ეხლა დღეს დღევანდელი ტრენინგი მე მინდა მიუძღვნა სწორედ რეფერალური პროგრამას ვინც აღიარებს ვინც მოაწევს ხელს იმ ხელშეკრულებაზე გინდა თუ არა შენ იმუშაო ამ კომპანიაში რომ ქონდეს რეფერალური ბონუსები აი ამ რეფერალურ პროგრამაში მეგობრებო არის ძალიან მნიშვნელოვანი მარკეტინგის გეგმა და დღევანდელი ტრენინგი მე მინდა სწორედ აი ამ მარკეტინგს დაუთმო იმიტომ რომ ეს არის საინტერესო დღეს ძალიან საინტერესო არის თითოეული პარტნიორისათვის იმიტომ რომ დღეს კომპანიები რომლებიც უხვად იხდიან თანხებს არ უნახევრებენ ხელფასებს არ უშვებენ სახში სამუშაოდ ან საერთოდ არ ამთავრებენ სასახურებიდან აი ამასთან ჩვენი კომპანიას კავშირი არ აქვს მეგობრებო პირიქით სულ გეუბნებიან რომ მიაქციეთ ყურადღება იმ მარკეტინგ გეგმას
რომელიც არის ჩვენგან მოწოდებული და აქ ანაზღაურებაა, მეგობრებო. აქ არის ფულადი ანაზღაურება, რომელიც თქვენ ხელფასის სახით კომპანიას Skyward Community დაგირიცხავთ. და ეს დარიცხული თანხები არ არის ცოტა. Თქვენ მოგახსენებათ დღეს ვალუტის კურსი როგორი ასე ეძახიან გაქცეულია და გაგვექცა თუ გაექცა მთავრობას თუ ამოხდა არ ისი, მაგრამ ფაქტი არის, რომ დოლარში ანაზღაურებული ჩვენი ბონუსები, ჩვენი კარგად იცით თქვენ, რომ ჩვენი ბონუსი ანაზღაურდება დოლარში. აი ეს დოლარი, კარგად ხედავთ თქვენ, რა ღირებულების არის ლარში დღეს. Და ადამიანები აი ლარის ხელფასებში იმის ნახევრის ნახევარს ვეღარ ღებულობენ ისეთი ეკონომიკური კრიზისია დაწყებული ქვეყანაში. და მოდით სულ უფრო ნეგატივზე არ ვიყოთ ორიენტირებული, აგერ ბატონო პოზიტიური კომპანია, შემოთავაზებული მარკეტინგი. აქ არის, მეგობრებო, ისეთი თემა, რომელიც ყველას აინტერესებს და თქვენ კარგად იცით, რომ ეს Skyward Community მუშაობს თემაზე: ინოვაციური ტრანსპორტის განვითარება, მისი მშენებლობა, მისი წინსვლა, 21 საუკუნის საუკეთესო პროექტი, რომლის მშენებლობა დუბაიშია დაწყებული, მარინა გორკაში ხომ არიდა არის, სერტიფიცირება მიდის ახალ-ახალი სისტემების და არაფერი არ ჩერდება, ყველაფერი მიდის წინ, ყველაფერი ყოველდღიურად ახალი და ახალი ამბები მოდის კომპანიიდან. ასე რომ, მეგობრებო, წლის ბოლომდე ძალიან ბევრი სიახლეები გელითმინდა გითხრათ და მინდა რომ თქვენ, ესე იგი, აი ამ რა ქვია მარკეტინგის გეგმის ინტერესით, ეს ნიშნავს, რომ აი ამ შემოსავლების ინტერესით ახალი ნაბიჯები გააკეთოთ და რატომაც არ უნდა გააკეთოთ, როდესაც არის რეალური კომპანია, რომელიც დოლარში აგინაზაურებს თქვენ შრომას. მოკლედ დავიწყოთ, ხო მეგობრებო? ესე იგი, ახალგაფორმებული პარტნიორი, მას პარტნიორი ქვია. აი ნახეთ, პარტნიორია ეს ვარდისფერი რგოლი, რომელიც არის, ეს არის პარტნიორი. პარტნიორი ქვია ადამიანს, რომელსაც აქვს რეგისტრაცია გავლილი და გაკეთებული აქვს ინვესტიცია. არა აქვს მნიშვნელობა რა ინვესტიციას აკეთებს. აქ ყველაფერი გახსნათ უნდა ვისაუბროთ. არიან კომპანიები, მეგობრებო, სადაც ინვესტიციის გარეშე არავინ არ ახარ, არა თანხის დარიცხვაზე ლაპარაკი, არავითარ შემთხვევაში არავინ არ აფსერ დაგირიცხავს. მარკეტინგი შენ არ გემსახურება თუ შენ არ ახარ კონკრეტულად ინვესტორი. და პლუს კიდევ მეცაც გეტყვით, ანაზღაურების გეგმა და პროცენტი ხანდახან არის კომპანიები, სადაც მხოლოდ იმის მიხედვით მოდის ადამიანთა პროცენტული დარიცხვები, იმის მიხედვით არის ზოგს მეტი და ზოგს ნაკლები, თუ რა ინვესტიციით ხარ შესული კომპანიაში შენ. აი ჩვენ კომპანიაში, Skyward Community, თუ თქვენ ვინმეს პარტნიორს გახსენდებათ ესეთი მომენტი, რომ ვინმე გითხრათ, რომ გინდა თუ არა ან 2000 უნდა გააკეთო ინვესტიცია, ან 5000 უნდა გააკეთო, ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არასოდეს არ არის ლაპარაკი, აქ არის ხოლმე ლაპარაკი გადარიცხვის სისტემაზე, საბანკო სისტემაზე, რეგისტრაციაზე, პასპორტის გამოგზავნაზე, მისამართის დადასტურებაზე, ვერიფიკაციაზე და ასე შემდეგ. და საერთოდ არ არის საუბარი, რომ გინდა თუ არა 10000 და 5000 და 2000 და ასე შემდეგ ამდენი უნდა გააკეთო შენი ინვესტიცია. იმიტომ რომ მარკეტინგი არის ძალიან ლოიალური და აი ამ პარტნიორსაც კი, აი ამ პარტნიორს, რომელსაც მხოლოდ საკუთარი ინვესტიცია აქვს, მეგობრებო, გაკეთებული, მასაც ისევე ერიცხება ბონუსი კომპანიის განზეგი მოზიდული ინვესტიციიდან 15%, როგორც ყველა დანარჩენ ექსპერტებსაც და ტოპ ექსპერტებსაც. აი მე ცოტა პაუზა მინდა გავაკეთო აქ, რომ თქვენ კარგად დაფიქრდეთ. პარტნიორი ადამიანი, რომელმაც გააკეთა რეგისტრაცია და გააკეთა თავისი საკუთარი ინვესტიცია, იმიტომ რომ მას უნდა პაკეტი აქციების რაღაც რაოდენობით, რომელმაც უნდა მოუტანოს მოგება და სარგებელი რაღაცა პერიოდის მერე, როგორც ანაბარი გააკეთოს ბანკში, ხო? მან გააკეთა ანაბარი თავისთვის, უნდა ფასიან ქაღალდებში და რაღაცა პერიოდით ის $1200 ან ანაბარს აკეთებს. ამ შემთხვევაში ჩვენთან 2000-ს თუ 5000-ს თუ 500-ს მნიშვნელობა არ აქვს. ეს მან გადადო იმისათვის, რომ რაღაცა პერიოდის განმავლობაში მან ნახოს სარგებელი და ის ამ სარგებელს მოთმინებით ელოდება. რაღაც პერიოდი, ახლა ამაზე არ ვისაუბრებთ, ხო? ან ამას ქვია პარტნიორი და იმ შემთხვევაში თუ ამ პარტნიორმა თავის მეგობარს, ნათესავს, ოჯახისებს თუ შვილს თუ მეუღლეს თუ ვინმეს ინვესტიციაზე, ასე ვთქვათ, თანხმობა უთხრა და მან გააკეთა რეკომენდაცია და იმ ადამიანმა, ამ ადამიანის რჩევით, აი ამ პარტნიორის რჩევით იყიდა პაკეტი, 15% პირდაპირ ერიცხება აი ამ პარტნიორს, რაში რომ მან გააკეთა რეკომენდაცია.
მიმდინე ძალიან დეტალურად აგეხსენეთ, ხო? უბრალოდ აი ამ პარტნიორზე ვლაპარაკი. ეხლა გადავიდეთ მეგობრებო მეორე კვალიფიკაციაზე. ეს არის კონსულტანტი, ნახეთ, აი კონსულტანტი. მეორე, მესამე არის ლიდერი, მეოთხე არის მასტერი, მეხუთე არის ექსპერტი და შემდეგ ტოპ ექსპერტი. და შემდეგ დაემატა მეგობრებო იმდენად წინსვლა იყო კომპანიაში, რომ დაემატა ახალი კვალიფიკაცია და მას კაი ექსპერტი დაერქვა. დღეს კომპანიას კაი ექსპერტები უკვე ყავს. ხო? მოდით ასე გადავიდეთ, პარტნიორი და შემდეგი არის კონსულტანტი. კონსულტანტი მინ არის მეგობრებო? კონსულტანტმა პარტნიორთან შედარებით გააკეთა ცოტა მეტი და მან ორი ადამიანი დაინტერესა მათაც ეყიდათ Skyway-ის აქციები, რომელიმე პაკეტები მნიშვნელობა არ აქვს რა პაკეტები ეს და სწორედ აქედან გამომდინარე მათი გაკეთებული ინვესტიციები მეგობრებო, ინვესტიციების შედეგად აი ამ ადამიანს ამ პარტნიორს დაერიცხება 15% ამ ორი მოზიდული ინვესტიციიდან. ერთი შეიძლება იყოს 1000 დოლარიანი, მეორე შეიძლება იყოს 1200 დოლარიანი, მნიშვნელობა რა აქვს? ორ შემთხვევაში განმადების სისტემაც გაფორმდეს. ამ ადამიანმა გააკეთა განმადების სისტემა, ის კი დაჯავშნა პაკეტები, გააფორმა განმადება, გადაიხადეს 100 დოლარი და 100 დოლარი და ამ ადამიანს აი ამ პარტნიორს დაერიცხება მეგობრებო 15 დოლარი ერთი გადარიცხვიდან, 15 დოლარი მეორე გადარიცხვიდან. მას უკვე ქვია კონსულტანტი, იმიტომ რომ კონსულტაციას აკეთებს ამ თემასთან დაკავშირებით, კონსულტირებას უკეთებს თავის მეგობრებს და ახლობლებს და შესაძლებელი ასე ვთქვათ, სახელი ქვია მას კონსულტანტი. ესეც არის ერთგვარი კვალიფიკაცია, თუმცა უკვე კვალიფიკაციები, რომელსაც ყურადღება მისაქცევია და ნამდვილად მიხვდებით, რომ სხვაზე ცოტა მეტს იღებთ, ასე ვთქვათ, ბონუს ვიდრე სხვები იღებენ, ესენი არიან ლიდერები. და რატომ იცით? იმიტომ რომ ლიდერი გარდა იმისა, რომ პირველი გადარიცხვიდან ადამიანი, რომელსაც მან რეკომენდაცია გაუწია და პირველივე გადარიცხვიდან იღებს 15% და ამ 15% კონსულტანტიც იღებს, აქვე მინდა გითხრათ. უბრალოდ პარტნიორიც იღებს 15%. კონსულტანტიც იღებს 15%. ლიდერიც იღებს 15%. მასტერიც იღებს 15%. აი, წარმოიდგინეთ, პირადი რეკომენდაცია აბსოლუტურად ყველა ადამიანი არის გათანაბრებული, იმიტომ რომ პირადი რეკომენდაცია არის პირადი რეკომენდაცია, მეგობრებო. ყველა ადამიანი ერთნაირად აკეთებს. მე სულ ინვესტორი ვარ, თუ წვრილი ინვესტორი ვარ, ყველანი ერთნაირად ვაკეთებთ რეკომენდაციას. ჩვენს ახლობლებს ველაპარაკებთ იმაზე, რაც ჩვენ გვიხარია, რომ ჩვენ გავაკეთეთ ინვესტიცია ასეთ არაჩვეულებრივ პროექტში და რა თქმა უნდა, ფასიანი ქაღალდები გვექნება, ხო? აი ამ კონსულტაციაში 15% ყველას უხდის კომპანია და 15% აქვე მინდა აღნიშნო, ყველაზე პატარა პაკეტი, თუ ვიგულისხმოთ, 1000 დოლარიანი პაკეტი დაჯავშნა ვინმე და 100 დოლარი გადაიხადა, სულ ერთით უკვე არის 15 დოლარი. და მეგობრებო, 15 დოლარი დღეს საქართველოში თითქმის 50 ლარის ტოლფასია, იცით? 50 ლარისთვის ხალხი ცირიგოთ მუშაობს, დილიდან დაღამებამდე, მაგალითად კაფეებში და ასე შემდეგ და კონსულტანტებად და ასე შემდეგ. Ну, მოკლედ. ხო? თქვენ ისეთ დღეს საქართველოში ამ მდგომარეობა. ეხლა ვისაუბროთ მეგობრებო ლიდერზე. ლიდერი აკეთებს, ნამდვილად აკეთებს სამუშაოს, იმიტომ რომ ლიდერს ყავს მოწვეული სამი ადამიანი, მეგობრებო. სამი ადამიანი ყავს მოწვეული ლიდერს. აი 1, 2 და 3. და ამ სამ ადამიანს აქვს მინიმუმ უკვე გადარიცხული 200-200 დოლარი. ესე იგი, თუ მაგალითად მე ვარ აი ეს პირველი ადამიანი ლიდერი, მეც უნდა მქონდეს უკვე გადარიცხვა გაკეთებული 200 დოლარი. და მათაც აი ამ სამს უნდა ქონდეს 200 დოლარი. აქვე მინდა ხაზი გაუსვა. მარკეტინგის გეგმა არის დაგროვებადი. რას ნიშნავს დაგროვებადი? განმადებას რო იხდის ადამიანი, ერთი თვე შეიტანა 100 დოლარი აქვს. მეორე თვე რო შეიტანა, მას უკვე აქვს ეს 200 დოლარი გადახდილეს. იგი მას ამ სტატუსით მუშაობა უკვე შეუძლია. ესე იგი 200 დოლარი უკვე როცა გადაირიცხა ორი თვის განმავლობაში, მესამე გადაირიცხება ის უკვე 300-ია. მეათე და მეორე გადაირიცხება და ეს უკვე 2000 დოლარია, ხო? ესე იგი ეს ყველაფერი გროვდება, არაფერი არ იკარგება. რაც კი ნაბიჯია გაკეთებული ადამიანს, ლიდერი იქნება კონსულტანტი თუ პარტნიორი თუ ვინც იქნება, ყველა ნაბიჯი ერთმანეთს ემატება და ემატება. არაფერი არ იკარგება და რო გროვდება ეს რაოდენობა შენი გადაირიცხული თანხების, შენი მოძიებული ინვესტიციების, ამით აღწევენ მე ადამიანები აი ამ კვალიფიციურ ნაბიჯებს, რომელიც მათ კიდე ფინანსურად ცოტა მეტ ანაზღაურებას აძლევს. ვიდრე სხვას. გამიგეთ? ესე იგი ლიდერმა რა უნდა გააკეთოს? ნებისმიერი ადამიანები,
ამას ქვია მეგობრებო პირველი ხაზი, აი ნახეთ პირველი აწერია მას. აი ამ პირველ ხაზში მეგობრებო, პირველ დონეზე ასე ვთქვათ, გაფორმებული ადამიანები შეიძლება იყვნენ 2, 3, 5, 10 და ყველას რაღაცა განსხვავებული პაკეტი ჰქონდეს ნაყიდი, მაგრამ ეს არის ყველა შენი პირველი დონეა, ხო? პირველ დონეზე თვითონ და თავისი პირველი დონის პარტნიორებთან ერთად ჯამში უნდა ჰქონდეთ გაყიდული $2000 აქციები, $2000, ნახეთ აქ არის ახსნა განმარტება და ის შეგიძლიათ წაიკითხოთ. $2000 აქციები უნდა ჰქონდეს გაყიდული თვითონაც, ყველას ერთად, ესე იგი 10 კაცი ყავს თავის ჩართულით, 10 ეს ერთად, 5 ყავს თუ 3 ყავს, ყველას ერთად უნდა ჰქონდეს. მაგრამ 3 აუცილებელია რომ ყავდეს 3 მინიმუმ 3 პარტნიორი პირველ დონეზე, მათი პირადი ინვესტიცია უნდა იყოს არანაკლებ $200 უკვე გადარეცხული შენი საკუთარის და მათი სამივესი, და ჯამში უნდა იყოს $2000 აქციები გაყიდული. ამ შემთხვევაში შენ ხარ ლიდერი. და ლიდერი რატომ განსხვავდება კონსულტანტისგან, თქვათ, და ჩვეულებრივი პარტნიორისგან? იმიტომ რომ თუ სულ ყველა ეს ადამიანები პირველ დონეზე გაფორმებული, პირადი რეკომენდაციით მოზიდული ინვესტიციებში 15% მიხდის კომპანია, ამ შემთხვევაში ლიდერი იმსახურებს იმას, რომ მეორე დონიდანაც, მესამე დონიდანაც მეგობრებო და მეოთხე დონიდანაც განსხვავებული შემოსავალი მიიღოს. ესე იგი, ეს ყველა დანარჩენი თუ იღებს 4%, აქ ლიდერი იღებს 7%, ესე იგი $15 ნახევარს. და მეორე დონეზე გაფორმებული ადამიანი, ეს არ არის მისი პირადი ნაცნობი, ეს არის უკვე მისი პირველ დონეზე, მისი მოწვეული ადამიანებიდან გავრცელებული ორგანიზაცია, ესე იგი უკვე მათი მოწვეულები. აი ეს ადამიანები შეიძლება შენს გარაშეც მოვიდნენ ამ საქმეში და იყიდონ სააქციო პაკეტები. შენი მონაწილეობის გარეშე შეიძლება მოხდეს, მიუხედავად იმისა, რომ შენ შეიძლება საერთოდ არ იყო მონაწილე, $7 კიდევ გერიცხება, ნუ ვიგულისხმოთ, რომ $100 გადაირიცხა, ხო? და $7-ით არ არის მიდაგეთ პატარა თანხა დღეს. 25-28 ლარი მაინც არის, ხო? ყველაფერი ამ გარეშე ფულში, იმიტომ რომ ამას დიდი მნიშვნელობა აქვს. აი ეს ლიდერები, მეგობრებო, უკვე არიან სტატუსში. ლიდერის სტატუსის ადამიანებს მეპირადად ბიზნეს ტრენინგებს რომ დავიწყებ, უკვე მოკლე დროში დავგეგმავნიან ტრენინგებს, ზუმში დავიწყებ ბიზნეს ტრენინგებს და ასეთი სტატუსის ადამიანებისთვის ჩავატარებ მე აი ტრენინგებს. აქვე მინდა ხაზგასმით თქვა, რომ ლიდერი უკვე არის ადამიანი, რომელსაც მას აინტერესებს ორგანიზაციის განვითარება. ამიტომ ამ ლიდერებისთვის და ზევით კიდე მასტერები და ასე შემდეგ, ვინც აქვს გუნდში, მე მათთვის ჩავატარებ ასე ვთქვათ, აი ამ ტრენინგებს, მეგობრებო. გამიგეთ? რა თქმა უნდა, სტატუსიანი პარტნიორებისათვის და საერთოდ ჩვენი პარტნიორებისთვის ეს ტრენინგები იქნება უფასო, იმიტომ რომ მე მინდა ისეთი ტრენინგი ჩავატარო, რომელიც კონკრეტულად კარიერის მუშაობას შეეხება და მე მინდა აქ დაგანახოთ, როგორ უნდა გამოიყენოთ პროფესიონალური ცოდნა ბიზნესის, აი თქვენი ბიზნესის განვითარებისათვის, ხო? აი ეს რაც შეეხება ლიდერებს. შემდეგი კვალიფიკაცია, მეგობრებო, არის მასტერი, ოსტატი. შენი საქმის ოსტატი ხარ. კარგად ვიცით, რომ ყველა საინჟინრო კადრში, ხელოსნებში, პროფესიულ საინჟინრო კადრში ოსტატობა ძალიან დიდი სტატუსი იყო ყოველთვის და აქაც ასეა, მეგობრებო. ძალიან კარგი შესაბამისი სახელი აქვს მოძებნილი, ასე ვთქვათ, ხო? აი ნახეთ, რას აკეთებს მასტერი. მასტერი, მეგობრებო, არის ადამიანი, რომელსაც მინიმუმ უკვე $1000 ინვესტიცია გაკეთებული აქვს. ესე იგი, თუ მაგალითად თქვენ გაქვთ არჩეული ეხლანდელი სააქციო პაკეტი $1200-იანი და თქვენ ეს და თქვენ ამ პაკეტის 10 თვე თითქმის უკვე გადახდელი გაქვთ, ხო? 10 თვე უკვე გადახდელი გაქვთ, 10 თვე $1000 ხომ არის? ესე იგი, თქვენ უკვე მასტერებისთვის მომზადებული ხართ, თქვენი პირადი ინვესტიციით. გამიგეთ? და აი ადამიანი, რომელიც არის მასტერი და მას პირადი გადარიცხვა უკვე $1000 გადარიცხული აქვს, მას უნდა ყავდეს აუცილებლად თავის ორგანიზაციაში 3 ლიდერი, აი ნახეთ, 3 ლიდერი უნდა ყავდეს, 3 მინიმუმ პარტნიორი ლიდერი უნდა იყოს, რომელთა პირადი ინვესტიციები უნდა იყოს მინიმუმ $200, მაგრამ საერთო ბრუნვას მასტერი თავის ლიდერებთან ერთად და კიდე დანარჩენ პირველ დონესში ვინც ყავს გაფორმებული მათთან ერთად უნდა იყოს ჯამში, რომ შევკრიბოთ $5000 აქციები გაყიდული.
Ai ეს მეგობრებო არის კარგი საქმე, რომელსაც კომპანიისთვის, თავისთვისაც, მაგრამ კომპანიისთვისაც ეს ადამიანი აკეთებს. Ამიტომაც მას ქვია თავის საქმის ოსტატი, მასტერი, რომელსაც ენიჭება ეს კვალიფიკაცია. Რა თქმა უნდა, პროცენტული დარიცხვაც უფრო მეტია, ვიდრე დანარჩენ კვალიფიკაციებში და მისი, ასე ვთქვათ, დარიცხვა სიღრმეებშიც იზრდება. Ესე იგი, მისი ორგანიზაცია რო იყოს, ვთქვათ, ლიდერს ხო ყავს თავისი სამი ადამიანი მოყვანილი იმ სამს კიდე თავისები და ასე შემდეგ, ხო? Აი, შეიძლება მე-9-10 დონეზე იყოს განვითარებული სისტემა და აი ეს ადამიანი მასტერი მე-9 დონით ჩათვლით იღებს ა პროცესს და აქ მე-9-ს და მე-8-ს და მე-7 ადამიანს შეიძლება საერთოდ არ იცნობდეთ მეგობრებო და იქიდან დარიცხული $2, $3, $5 და ის პროცენტებიც რაც აქ იგულისხმება არის ძალიან კარგი შემოსავალი. Მინდა გითხრათ ხო? Აი ამ პროცენტებსაც მე თქვენ ბოლოს გაჩვენებთ. Ამიგეთ? А ратом да ისთვის უნდა ვაკეთოთ კვალიფიკაციები, ეხლა რაც უფრო ჩვენ წინ წავალთ ექსპერტებზე და ტოპ ექსპერტებზე თქვენ მე უფრო ძალიან კარგად მიხვდებით. Ღირს თუ არ აღირს კომპანიას გაიგოთ კომენტში, ჩვენ დრო გამოვყოთ იმისათვის, რომ ვიმუშაოთ, მოიზიდოთ ინვესტიციები, ქონდეს ის ყოველთვიური დარიცხვებიც, რომელმაც შეიძლება ჩვენი განმადებაც ავტომატურად დაფაროს და პლუს წინ წაგვიყვანს კვალიფიკაციებში და რატომ უნდა ვიბრძოლოთ ამისათვის, აი ახლა კარგად გამოჩნდება და თქვენ მიხვდებით, ხო? ნიუანსი ქამდეთ, ხო? Мастерის შემდეგ არის კვალიფიკაცია ექსპერტი. Experts, მეგობრებო, ჯერ პლუს რომ თქვენ იცით ალბათ თუ გაგიგონიათ, თუ არ გაგიგონიათ, მე გაჩვენებთ ამ კვალიფიკაციის აღნიშნულ სერტიფიკატებს. Მარტო ის რომ შენ სახელწოდება გაქვს ექსპერტი, ეს უკვე ნიშნავს რომ შენ ხარ მცოდნე, კვალიფიციური, რომ შენ ხარ კომპეტენტური ამ საკითხში და შენ სულაც, აი სულაც რომ მარტო აი ექსპერტის სერტიფიკატის პატარა ნიშანი დასვათ თქვენს სავიზიტო ბარათზე, ეს უკვე მეტყველებს თქვენს იმიჯზე, დიდი მტკიცებას აღჭირდებათ, რომ ადამიანს ველაპარაკები უნდა მოგისმინოს. Გამიგეთ? Აი ეს ექსპერტი უკვე არის ნამდვილად ამის აღმნიშვნელი. ასევე ექსპერტებს აქვთ უფლება, მეგობრებო, ასწავლონ სხვა, ჩაატარონ ტრენინგები, ხო? სხვადასხვა მიმართულებით. Და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ბევრი პრივილეგიები აქვთ ექსპერტებს, ხო? აქვთ თათმიერებზე დასწრების უფლება და არის კიდევ სხვა შემოთავაზებები კომპანიაში, რომელიც მხოლოდ ექსპერტებს ეძლევათ და სხვას არ ეძლევა, ვთქვათ, ხო? Ან ნახეთ ახლა ექსპერტს უნდა ყავდეს მინიმუმ 3 მასტერი თავის ორგანიზაციაში. მაგრამ აუცილებელი არ არის, რომ ეს 3-ვე მასტერი იყოს მისი განუზრდილი, ასე ვთქვათ, მისი პირველი დონის თანამშრომლები. შეიძლება ეს მასტერი გაჩნდეს სადღაცას ორგანიზაციაში სიღრმეში, ასე ვთქვათ, შენ ერთ-ერთი სისტემაში სხვა ორგანიზაცია, შენივე სისტემის სხვა ორგანიზაციაში გაჩნდეს ეს მასტერი, ისე რომ თქვენ აქ არც მონაწილეობდეთ, ისე გააკეთოს ამ ადამიანმა ეს კვალიფიკაცია, მაგრამ ორი მინიმუმ, ორი ასე ვთქვათ, აღზრდილი კვალიფიციური პარტნიორი თქვენი პირადი ნამუშევარი უნდა იყოს. Მაგრამ ჯამში 3-ია საჭირო და ეს მესამე სულ ერთია საბიქნება. Უბრალოდ არ უნდა იყოს იმ ხაზებში, რომლებშიც აი ეს მასტერები ყავთ თქვენ. ესე იგი, 3 მასტერის არსებობის შემთხვევაში, სხვადასხვა ხაზში, რა თქმა უნდა, 2 აუცილებლად შენი პირადი ნამუშევარი უნდა იყოს. აი ამ შემთხვევაში ხდები ექსპერტი, ხო? რა ევალება ექსპერტს, მეგობრებო? თუ გინდათ, რომ თქვენ ექსპერტის კვალიფიკაციას მიაღწიოთ, თქვენი პირადი ინვესტიცია ჯამში $5000 უნდა იყოს. აი მე მაგასაც ყავს ახალი პარტნიორები, დღეს ახაც ესწრებიან, მე მგონი და მიხვდებიან ვიზე ლაპარაკობ, რომ ამ ადამიანებს აქვთ რამდენიმე პაკეტი აღებული, 9000-ზე მეტი გადახდილი აქვთ. აქ არ არის ლაპარაკი, რომ მოვედი და უცხო 5000 შეიძლება გადა. ერთხელად გადავიხადო 5000. შეიძლება ჯამში შენი მიმატებული პაკეტები, ორი პაკეტი გაქვს, სამი პაკეტი გაქვს. აი ამ პაკეტების ნელ-ნელა დაფარვით, ან ნაწილობრივი დაფარვით, მიიღე და მიიღე შენ $5000-ამდე, რომელიც უკვე გადახდილი გაქვს. აი ეს გეთვლება, მე თავიდან ვეთქვი, რომ ეს არის დაგროვებადი მარკეტინგი. და რომელიც შეიძლება გაქვთ უკვე პირად ინვესტიციაში, რომელიც შესრულებული გაქვს. ესე იგი, $5000 თუ უკვე გადახდილი გაქვს ამ განმა, შენ განმადებებში, შენ უკვე პირადი პირობა შესრულებული გაქვს. მინიმუმ 3 პარტნიორი მასტერი უნდა ყავდეს და ფრიულ ერთი ნებისმიერ ხაზში, 2 აუცილებლად შენი პირადი ნამუშევარი უნდა იყოს. გამიგეთ? და საერთო მინიმუმ
შენ მასტერები, შენ პირველი ხაზები და ყველა ეს ადამიანები, რომლებიც შენი პირადი მოწვეულები არიან, საერთო ბრუნა ინვესტიციების პირველ დონეზე. Შენ და შენი პირველი დონის ინვესტიციები უნდა შეადგენდეს $10,000. ახლა ნახეთ, თითქოს რომ შეხედათ $10,000, ბევრი არ მოგეჩვენოთ. და რატო გეტყვით? იმიტომ რომ თუ შენ შეძლებ $5,000 ინვესტიცია უკვე გადახდილი გაქვს, დაგროვილი გაქვს ეს $5,000, გადახდილი უკვე დაგროვილი გაქვს, რატომ ვერ უნდა შეძლო შენს გარდა ყველა დანარჩენმა, ვინ შენ გააფორმე პირველ დონეზე, 2-მა, 3-მა, 5-მა, 8-მა ადამიანმა ერთად, შენთან ერთად, ესე იგი შენი 5 დანარჩენი 5 ყველა დანარჩენმა. Ხო, აი რატომ ვერ უნდა შეძლოს? ძალიან მარტივია. იმიტომ რომ მათაც აქვთ 2-3 პაკეტი აღებული, ისინი ცირკიან თითქმის 9-ი წელია ამ განმადებებს და აი ამ 10,000-ის მოგროვებაც არ არის პრობლემა. კიდევ როგორ დაგროვებადი მარკეტინგი ძალიან მიმდებიანია მეგობრებო. ასე რომ შენი პირადი ინვესტიცია თუ გაქვს 5,000 გადახდილი, შენი მოწვეული ხალხიდან აი ამ პირველ დონეზე, ვინც არის ორგანიზაციაში, მათთან ერთად შენი ინვესტიცია მათთან ერთად შეადგენს $10,000, ეს არის პირობა, რომლის შემთხვევაში თქვენ გახდებით 3 მასტერის შემთხვევაში თქვენ ხდებით ექსპერტი. ადამიანი, რომელიც ამ სტატუსს აღწევს, პირდაპირ საჩუქრად კომპანია გინიცხავთ $5 საჩუქრად. პირდაპირ გექნებათ საბონუსო ანგარიშა $500 24 საათის განმავლობაში. როგორც კი შესრულდება თქვენი ექსპერტობა, თქვენ $500 გაჩუქებთ კომპანია. მაგრამ იმის გარდა, რომ თქვენ $500 გაჩუქებთ კომპანია, ასეთ ადამიანებს ექსპერტებს ბონუსიც აქვთ განსხვავებული, აი ეს რეფერალური პროგრამი და შემოსავალი ბონუსი. იმიტომ მეგობრებო, რომ გარდა იმისა, რომ 15% თქვენ პირველი დონიდან გეკუთვით, აქ უკვე გიხდიან 16%. ეს 1% ძალიან დიდ როლს თამაშობს, როდესაც ინვესტიციები მრავლად არის, ხო, პირველი დონიდან 16% გაქვთ და დანარჩენი დონებიდანაც გაქვთ მაღალი პროცენტები. ამ პროცენტებს მე თქვენ ცხრილის სახით გაჩვენებთ, რომ უფრო ვიზუალურად კარგი იყოს გასაგებად თქვენთვის. გამიგეთ? ექსპერტი, კიდევ ვიმეორებ, არის ძალიან მაღალი სტატუსი კომპანიაში. მას ასეთ ექსპერტებს იწვევენ თათბირებზე, კომპანიის დირექტორთა საბჭოს თათბირებზე. ასეთ ექსპერტებს ეკითხებიან ძალიან ბევრ საკითხებს, მათ აზრს ითვალისწინებენ, მეგობრებო, და არამარტო ითვალისწინებენ, თქვენ შეგიძლიათ თქვენი იდეა წამოაყენოთ და გაიტანოთ ეს იდეა ბოლომდე. კომპანია ანგარიშს უწევს ექსპერტების აზრს. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. შენ არახარ კომპანიის დამფუძნებელი, არახარ დირექტორთა საბჭოს წევრი, მიახარ, ხო ხარ ერთ-ერთი ინვესტორი, რომელიც მოხვედი ადევ გუშინ თუ გუშინწინ და შენ უფლებები გენიჭება, როგორც პიროვნებას, როგორც ექსპერტს, როგორც ადამიანს, და სულ სხვა სტატუსია, როცა შენ რაღაცა კუთხით, ასე ვთქვათ, ბჭყალებში, რო ვთქვათ, ჭკუასაც გეკითხებიან, ითვალისწინებენ შენ აზრს, გეკითხებიან მოგწონს შენ ეს თუ არ მოგწონს, ანაბა როგორ მოგწონს, იქნებ ჩვენც ეს გავაკეთოთ, რაც შენ მოგწონს. იცით, მუშაობის პროცესში ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. როცა შენ კომპანიაში მუშაობ, ну, ასე ვთქვათ, შრომობ, წვარობ, გინდა რაღაცას მიაღწიო და ასე შემდეგ სწავლობ, თამარი ისე რომ სწავლობ და წინსვლისთვის ხარ ორიენტირებული, ხო? აქ როცა შენ აზრს ითვალისწინებენ, ძალიან დიდი რაღაცაა. ეს აღიარებაა შენი როგორც პიროვნების, შენი როგორც პროფესიონალის, შენი როგორც კომპეტენტური ექსპერტის. ეს აღიარებაა. და როცა შენ კომპანია და დირექტორთა საბჭო აღიარებას მიკეთებს, ეს უდიდესი ძალა არის, რომ უფრო დიდ წარმატებას მიაღწიოს ადამიანმა. გამიგეთ? ასე რომ აი ამ კვალიფიკაციას არ შეხედოთ უბრალოდ, ეცადეთ, რომ ამ ექსპერტის კვალიფიკაციას მიაღწიოთ. როგორ უნდა მიხვიდეთ ექსპერტამდე? დღევანდელი ტრენინგი და ვინც მიუსმენს ამ ვებინარს, მეგობრებო, ამის შემდგომ მიიღეთ გადაწყვეტილება, რომ თქვენ გინდათ გააკეთოთ ექსპერტები და მერე თქვენ გექნებათ პირადად ჩემთან, ასე ვთქვათ, ურთიერთობა. მე ვიმუშავე პირადად იმ ადამიანებთან, პირადად ვიმუშავე მის შეხვედრებზე, მის ტრენინგებზე, მის სწავლებაზე და სხვათა შორის აქვე გეტყვით, თუ ექსპერტის კვალიფიკაცია დაგეგმილი აქვს ადამიანს და მან, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა მივილაპარაკოთ ამაზე, ეს ადამიანები ჩემს პროფესიონალურ კოუჩინგის ტრენინგებსაც დაესწრებიან, სადაც მე ბიზნეს ტრენინგებზე და ჩავატარო აღარ მახსენები ამის შესახებ, ხო? და ბოლოს კიდევ გავიმეორებ ამას. მოკლედ, ჩვენ კიდევ არ არიან ექსპერტები, მაგრამ გადაწყვეტილებას თუ მიიღებ, რომ გახდეთ ექსპერტები, მე მათთან პირადად ვიმუშავებ, ხო? როგორც ტრენინგების კუთხით, ისე შეხვედრებით და ასე შემდეგ, ხო? შემდეგი კვალიფიკაცია, მეგობრებო, არის ტოპ ექსპერტი. ნუ ტოპ ექსპერტი არის უკვე
რო გითხრათ, top expert-ი ნიშნავს, რომ ეს ადამიანები თითქმის არის გათანაბრებული კომპანიის დირექტორთა საბჭოსთან ერთად. ესე იგი, ეს ადამიანები გადიან ყველაფერს დირექტორთა საბჭოსთან ერთად. ისინი არიან თათბირებზე, სხდომებზე, აბსოლუტურად ყველაფერზე და ასევე top expert-ებს მეგობრებო, ახლა ვთქვათ, როგორ უნდა მიიღოთ top expert-ობა და მეორე კეთოთ კიდევ რა პრივილეგია აქვთ. Top expert-ები სხვათა შორის აი ეს ახსნა გამარტივდა, პირველად პირდაპირ იწყება და ასე. Top expert-ები მეგობრებო, როდესაც ამ სტატუსს აღწევთ, მათ ერიცხებათ ეგრევე 24 საათს განმავლობაში $1500 ბონუსი. ეს არის როგორც საჩუქარი, ყველას ვინც ხდება top expert-ი 24 საათში ერიცხება $1500 საჩუქრად და შემდგომ ეს $1500 რჩება სტაბილურ შემოსავლად, როგორც ხელფასი, თუ კი იმ პირობებში მუშაობს ეს top expert-ი, რა პირობები და რა კრიტერიუმებიც კომპანიაში არის. Როგორ უნდა გახდეს ადამიანი top expert-ი? Top expert-ს მეგობრებო, ყავს რა თქმა უნდა პროფესიონალური გუნდი, იმიტომ რომ მას ყავს ლიდერები, მას ყავს მასტერები, მას ყავს ექსპერტები თავის გუნდში, ხო თავის ორგანიზაციაში და მათთან ერთად ეხლა თუ მაგალითად ექსპერტმა მინიმუმ პირადი ბრუნვა თავისი $5000 უნდა ქონდეს და გამარჯვებული $10000 უნდა ქონდეს, აქედან გამომდინარე რომ დათვალოთ top expert-ს მეგობრებო უნდა ქონდეს პირადი ბრუნვა $30000 მინიმუმ ბუდიში $10000 მინიმუმ და $30000 თვითონ და თავისი პირველი ხაზები და ლიდერებთან ერთად უნდა ქონდეს $30000 აქციები გაყიდული. Icit რა არის, პირიქით უნდა დათვალოთ თქვენ. იქიდან დათვალეთ, რა უნდა ქონდეს მასტერს პირადი ბრუნვა და გუნდური, რა უნდა ქონდეს ექსპერტს პირადი ბრუნვა და გუნდური. და თქვენ რო ეს დააჯამოთ, ფაქტიურად top expert-ის სტატუსისკენ მიდიხართ უკვე. Top expert-ს რაც უნდა ქონდეს, აი მერეს დავაცახელი, $10000 მინიმუმ პირადი და $30000 აქციები გაყიდული თვითონ და თავის პირველ ხაზებს, ჯამში ესო დაიანგარიშოთ ერთი წლის განმავლობაში იმ სააქციო პაკეტებს, რასაც ადამიანები განმადებაში ფარავენ, იხდიან, მერე კიდევ ამატებენ, ახალი პარტნიორები შემოყავთ, იმახლებისაც ემატება და ასე შემდეგ, ამაზე მეტიც აქვთ ხოლმე, როდესაც top expert-ები ხდებიან. Мне ხა ამჟამად top expert-ი არა ვარ, მაგრამ მე მაქვს სამჯერ მეტი გაკეთებული უკვე თანხობრივად პირადიც, თანხობრივად გუნდურიც. ჯერ არა ვარ top expert-ი, იმიტომ რომ ჩემს პარტნიორებთან უნდა ვიმუშაო, ვინც გააკეთებენ ექსპერტებს. თორე ჩემი პირადი და გუნდური ფაქტიურად უკვე მეორე წელია შესრულებული მაქვს. Ара индомне специально გავაკეთე 30000 და 10000. Ара მეგობრებო, მუშაობის პროცესში ეს ნამდვილად ეს იზრდება. მე კიდე გამიმეორებ ხაზგასმით. დაგროვებად მარკეტინგში ეს არის აბსოლუტური რეალობა. და თუ თქვენ გადახედავთ თქვენს პირად ბრუნვებს და გუნდურ ბრუნვებს, თქვენს ბექოფისებში, ვისაც მასტერები მაინც გაქვთ კვალიფიკაცია, ხო? თქვენ მიხვდებით, რომ ეს თითქმის შესრულებული გაქვთ. აი იმ პერიოდში, რა პერიოდში თქვენ მუშაობდით და ამას აკეთებდით, გამიგეთ? ესე იგი, მეგობრებო, top expert-ის ყველაზე საინტერესო ის რისკენად შეიძლება ნამდვილად ადამიანმა იმუშაოს, თუნდაც 2-3 წელი იმუშის, რომ გახდეს top expert-ი, ეს არის სტაბილურობა. ეს არის სიღრმეში განვითარებული ორგანიზაცია. ეს არის სტაბილური $1500 თვეში. კი რა არის ა კრიტერიუმები, რომ შენ უნდა გააკეთო ბრუნვა, უნდა გამოზარდო ახალი ხაზი, უნდა მოეყანო ადამიანი, რომელსაც დააწყებინებ ლიდერი, მასტერი, ექსპერტი, top expert-ი, შენ ამას უნდა აკეთებდე, იმიტომ რომ შენ ხარ მომქმედი ექსპერტი, შენ ხარ მომქმედი პარტნიორი კომპანიის, შენ ხარ საკმანძო პარტნიორი კომპანიის ამ მართულობის საბჭოსთვის, საკმანძო ადამიანი ხარ და როგორ შეიძლება ახლა ფულიც არ არის საქმე, როგორ შეიძლება რომ შენ გაგიკეთე აღიარება კომპანიამ როგორც ექსპერტს, როგორც top expert-ს და შენ ერთხელ გახდე მინიმუმ $1500 ბონუსი და მე წახვიდე სახლში, წამოწე, თქვა რომ მე ხა COVID ინფექციებია, სახლში უნდა იყო ჩაკეტილი, მე რაფერს ვერ გავაკეთებ და გადამიყავით $1500 ყოველ თვე. ესე ხომ არ არის? თავარი ჩვენს პროფესიაში, მეგობრებო, არის ის პასუხისმგებლობა, ხო, ის სურვილი, ის ტოლვა იმისა, რომ შენ ამ საქმეში გიყვარ, შენი პროფესია გიყვარ შენი საქმე და შენ ამ საქმეში ვმუშაო. ეს არის სამსახური და ამ სამსახურში თქვენ ერთ-ერთი სერიოზული თანამდებობა გიკავიათ, რომელსაც ქვია ექსპერტი და top expert-ი. რომელი თანამდებობის პირი დღეს გნებავთ სახელმწიფო ჩინოვნიკი აიღეთ და გნებავთ ბიზნესში რომელიმე ხელმძღვანელი მასში განყოფილებაში მომუშავე ადამიანი იტყვის, რომ მე გავაკეთე უკვე ჩემი საქმე, მე თანამდებობა უკვე მაქვს,
ერთი ორი თვე თუ სამი თვე დავამკიცე რომ მაგალითად წავალეხა მე წამოწები და თქვენ რა აგძინეთ და ხელფასი გადამიხადეთ. Თქვენ თუ ხსმენიათ სამყაროში არის მოვლენა ასეთი სადმე რომელიმე ორგანიზაციაში ძალიან დიდი გაუკეთებიათ ორგანიზაციები შეუქმნიათ ფეხზე დაუყარებიათ წარმატებისკენ წაუყარიათ უდიდესი გუნდები შეუქმნიათ მაგრამ თუ რაღაც ეტაპზე ასეთი ლიდერები გაჩერებულან არც მათო ხდის არავინ არაფერს და თუ ეს არის მათი საკუთარი ბიზნესი ადამიანის საკუთარი ბიზნესია აი იმ ადამიანებს სწორედაც მაშინ ეწყებათ ყველაზე დიდი შრომა გარჯა და ყველაზე დიდი პასუხისმგებლობა როდესაც მათ ეს უკვე აქვთ გაკეთებული როცა უკვე ორგანიზაცია აღწევს რაღაცა დიდ წარმატებას პიკს როცა უნდა შეინარჩუნ მას თავის შემოსავალი ბრუნვა მოგება ამ ბიზნესმა ზუსტად მაშინ ჭირდება მას პატრონი არც ერთი ბიზნესმენი არ მიდის მერე და არ წვება სახლში და არ გორაობს და არ იძახის რომ მე შეიძლება ხო გავაკეთე და აბა ეხა თქვენიცით აღარსებობს ესეთი რაღაც. ამიტომ თუ თქვენ ამ საქმიანობას შეხედავთ, როგორც თქვენ საკუთარ ბიზნესს, რა თქმა უნდა, ჩვენი საკუთარი ბიზნესია. ეს არის ჩვენი ბიზნესი, იმიტომ რომ ჩვენ აქედან შემოსავალი გვაქვს, ჩვენ აქედან ესა გვაქვს, რა ქვია, საკუთარი ანაბარი გვაქვს შექმნილი, ეს არის ჩვენი კაპიტალის სახით სააქციო პაკეტები, ჩვენ აქედან ველოდებით, რომ მოგება მივიღოთ, სარგებელი მივიღოთ. ჩვენ ვამზადებთ აი ამ ჩვენ სააქციო პაკეტებს, რომ ისეთ პერიოდში მიიღოთ ეს სარგებელი ჩვენ რომ გვინდა და ჩვენ აქ უნდა მონაწილეობდეთ, მეგობრებო. რა თქმა უნდა, ეს არის ჩვენი ბიზნესი. ჩვენ მიყვარს ყველაფერი ისკენ, რომ ეს მოხდეს ყველაფერი სწრაფად. და ამავე დროს, დამფუძნებელს, რომელიც პროექტში ჩვენ მონაწილეობთ, უდიდეს საქმეს უკეთებთ, ვაკეთებთ ძალიან დიდ პატრიოტულ საქმეს, ასე ვთქვათ, ამ კომპანიისთვის პატრიოტები უნდა ვიყოთ. რომ სწრაფად აშენდეს ეს გზები, მალე გვითარდეს, მალე წავიდეს ექსპლუატაციაში. და ადამიანი პიროვნება ანატოლი იუნიცკი უნდა იყოს ჩვენთვის მაგალითი, იმიტომ რომ ეს არის 71 წელს, აგერ უკვე 72 წელსში და იმ ადამიანისთვის ამ ბიზნესის მიღწევა აბსოლუტურად რეალობა არის და როცა შენ ხედავ ასეთი ასაკის ადამიანს, აქ ასეთი გეგმები და ამ რეალობას შენ პირდაპირ ხედავ, იმდენი ჩვენ არ უნდა ვიყოთ ნაკლები. ნაკლები არ უნდა გავაკეთოთ ანატოლი იუნიცკიზე. ჩვენ ჩვენს მიმართულებაში, ჩვენს დეპარტამენტში, ჩვენს საქმიანობაში, ამ აქციების გაყიდვაში, დანერგვაში ამ თემის, თუნდაც იმ სამთავრობო კავშირებში წავიდეთ, თუნდაც იმ ბიზნეს წრეებში მივაპარაკოთ ამ თემაზე, ოღონდ პროფესიონალურად, სწორად, კომპეტენტურად, ხო? ეს ყველაფერი არის ჩვენი საქმე და ჩვენ ეს უნდა გავაკეთოთ. აი ასეთ ტოპ ექსპერტებს მეგობრებო, რომლებიც ასე საქმიანობენ, სტაბილური ყოველთვიური $1500 აქვთ ხელფასად დანიშნული. და ასეთი ადამიანი კომპანიაში დღეს არის 77 ადამიანი. 77. თქვენ მოგეხსენებათ, რომ კომპანიას Skyward Community-ში 70-75% მხოლოდ აქციონერია. მხოლოდ ინვესტორი, ესენი არ მუშაობენ რეფერალური პროგრამით. აი ეს 25-25%. შეიძლება 30% არც იყოს, უფრო 20%-ზე ელაპარაკი. ამ 20%-ია ეს 77 ადამიანი, აი ესეთი მომუშავე ტოპ ექსპერტი, რომელიც სტაბილურად წლების განმავლობაში 2014 წლიდან 6 წელია მეგობრებო, კომპანია მას სტაბილურად უხდის $1500. რა თქმა უნდა, იმ კრიტერიუმებს ასრულებენ, რაც მათ ევალებათ და იმას ყველაფერს, რასაც მივილაპარაკე, ხო? აი ასე ზოგადად რომ ვილაპარაკოთ, ყველა დეტალი არ არის საჭირო, ხა გავიაროთ. თქვენი გადაწყვეტილება როგორც იქნება, რომ ტოპ ექსპერტობა გინდათ და შემდეგ ტოპ ექსპერტობა გინდათ, ეს გინდი, მეგობრებო, ძალიან სერიოზულად ვიმუშავეთ, რომ ჩვენ წავიდეთ ამ ბიზნესიდან. ისთვისაც ეს მიზანი ტოპ ექსპერტი გახდება დღეს უახლოესი მიზანი და ეს უახლოესი მიზანი ამიღოთ თუნდაც წელიწად ნახევარი, 2 წელი, 3 წელი, ძალიან კარგი დროა, მინდა გითხრათ. წელიწად ნახევარი ავიღოთ. ჩვენ გავაკეთებთ ამ საერთო გიგმაში საერთო მიზანს, რა უნდა გავაკეთოთ სამ თვეში, წლის ბოლომდე როგორ უნდა დავხუროთ წელი, როგორ ნახევარ წელიწადში, 6 თვეში რა უნდა გავაკეთოთ, 1 წელში რა უნდა გავაკეთოთ და მე თქვენ პირობას გაძლევთ. მე თქვენ ისეთ გზაზე დაგატანებთ, რომ ტოპ ექსპერტობა უახლოესი მიზანი იქნება თქვენი, უახლოესი გეგმა იქნება. ძალიან მოდიახლოვეთ აი ამ ასე ვთქვათ მიზანს თქვენს ცხოვრებაში და ჩვენ ამისკენ წავალთ. ოღონდ ეს უნდა გაკეთდეს პროფესიონალურად, სწორად, რა თქმა უნდა ტრენინგებს უნდა გავიროთ, ნავიმაღოთ ცოდნა და კომპეტენტურობა და ეს ყველაფერი მერე ნელ-ნელა თავისთავად მოიტანს ასე ვთქვათ შედეგებს, ხო? აი მეგობრებო, ტოპ ექსპერტი დღეს კომპანია
სადღაც იქნება 9 წელი, ცოტა მეტი შეიძლება, და ამათა კვალიფიკაციებს კაი ექსპერტი იმის გამო, რომ ტოპ ექსპერტობა და ექსპერტობა არ არის რთული კვალიფიკაციები. და დღეს ადამიანებს აქვს უკვე იმდენი პაკეტი ნაყიდი, იმდენი რაოდენობის აქციები ნაყიდი, დღეს არ არის ასე ვთქვათ 10,000, 100,000, 900,000 ძალიან დიდი თანხებით ასე ვთქვათ არიან ინვესტორები შემოსულები კომპანიაში, რომ მათთვის ტოპ ექსპერტობის მიღწევა არ არის რთული, ვისაც აქ რა თქმა უნდა დაგეგმილი და აღწევენ კიდევაც, ამიტომაც მათ არის Sky ექსპერტი და ამატეს. რა თქმა უნდა, აქაც არის Sky ექსპერტის შემთხვევაში $2,000 არის 24 საათში საჩუქარი, პირდაპირ ადამიანს ჩუქნიან $2,000, ამით შეუძლიათ მან ავტომობილზეც იფიქრონ, იყიდნენ, ანუ ასე შემდეგ. აქაც რა თქმა უნდა შესრულებული სამუშაო არ არის პატარა და Sky ექსპერტებს $20,000 მინიმუმ საკუთარი ინვესტიციონ ნახოთ გაკეთებული და გმირული და გმირული 90,000 მაინც უნდა იყოს. და აქ აღნიშნავთ ამას, რომ ადამიანები, რომლებმაც Sky ექსპერტები გააკეთეს, 6 წელია კომპანიაში მუშაობენ და 6 წლის განმავლობაში ისინი არც ინვესტიციებს აჩერებენ, არც ბილში ინვესტიციების შემოტანას აჩერებენ. ამიტომ ეს $80,000 ბევრი არ გეგონათ. არ გეგონოთ ბევრი, იმიტომ რომ გუნდთან ერთად 6 წლის განმავლობაში $80,000 ბევრი არაფერი არ არის. ხო, ნუ ყოველ შემთხვევაში ახლა მე თქვენ რაც გაგიხსენით, მეგობრებო, ან ეს სქემები, ეს გრაფიკი და ეს ყველაფერი თქვენს პლატფორმაზე პარტნიორების გაყოფილებაში უნდა შეხვიდეთ, მარკეტინგის სისტემაში, მარკეტინგის გეგმაში, და იქ როცა შეხვალთ მარკეტინგში, ბოლოში რო ჩაუყვებით, იქ არის გადმოკაჩოთ მარკეტინგული გეგმა. იქ რო დააჯეთ, ჩამოტვირთავთ აი ამ გეგმას, რაც მე თქვენ გაგიხსენით, ეს ყველაფერი საკუთარ პლატფორმაზე გაქვთ და შეგიძლიათ გახსნათ. დეტალებში არის ახსნილი, მეგობრებო, ყველა ამ კვალიფიკაციის მნიშვნელობა. ეხლა მე მინდა აი ამ ლამაზი ფერადი სლაიდით თქვენ გაჩვენოთ რა, რაც მე თქვენ აგიხსენით. ნახეთ, გავიაროთ, ეხლა ძალიან კარგად ჩანს. პარტნიორი, რომელიც პირველ დონეზე, აი უზრუნო პარტნიორი, მე თქვენ წერან ხაზგას მიგით ხარით, საკუთარი ინვესტიციის სიჭირე ჯერ არაფერი არ გაუკეთებია, მაგრამ თუ თავის ახლობელს მაინც აღიდინა აქციების პაკეტი, აუხსნა, გაუხადა, რომ თვითონ გააკეთა და ის ადამიანი დაბადეჟების შედეგად მოვიდა და ასე ვთქვათ, აი როგორ ჩვენ გავიარეთ დუპლიკაციის ტრენინგებში, რომელ წაიყვანს ნაბიჯნაბიჯ ამ ადამიანს და შემდეგ ინვესტიციას გააკეთებინებს, ასე ჩვეულებრივად 15%-ს აიღებს თანხას. 15%, თუ მთლიანად გადაიხად ადამიანმა დღეს საქციო პაკეტი $1,200, მეგობრებო, ერთი სერიოზული ხალფასია. და თქვენ აი ამ 15%-ისთვის $1,200-დან არ გიმუშავიათ თვეში 18 საათი. ხო, არ გიმუშავიათ. ადამიანთან ურთიერთობ, ყველაზე ჯდები კაფეში სალაპარაკოთ, ტელეფონზე ურეკავთ, ელაპარაკები თქვენს ემოციებს გადასცემთ, ურთიერთობთ მასთან და შეიძლება თქვენი ურთიერთობის შემდეგ თქვენს 15% უკვე მიიღოთ. ყველაფერი არის შედარებითი სამყაროში, მეგობრებო, შეადარეთ. თქვენი აი აქ ჩატარებული სამუშაო, უბრალოდ პარტნიორზე ვლაპარაკობ ჯერ. ხო, აქ ჩატარებული სამუშაო და იქ ჩატარებული რომელიმე დაქირავებულ სამსახურში დამქონდეთ თქვენ გასაკეთებელი. დილიდან 9-დან 9-დან 6-მდე შეიძლება კიდე თუ რაღაცა კერძო ბიზნესია, ვინ უყურებს იქ 9-დან 6-მდე სამუშაო, შეიძლება ღამის 10 საათამდე დამუშაო და ჯამში რა არის სანახაულება. კარგად გაანალიზეთ, რაზედაც მე გესაუბრებით. ძალიან კარგად. აი ეს ადამიანი, თქვენი მოწვეული ინვესტორი, თქვენი მეგობარი თუ ბიზნესშვილი, არა აქ მნიშვნელობა. ისეთი ემოციით წავა თქვენგან, რომ ისიც დაბადიჟებს სხვა ადამიანს და მასაც აყიდინებს აქციებს. აი წარმოიდგინეთ, აქ უკვე შეიძლება საერთოდ აღარ მონაწილეობდეთ და იქ სადაც არ მონაწილეობთ, იქიდან მოგდით 4%, სადაც აქედან მონაწილეობთ 2% და კიდევ 1%. ნახეთ, 4 დონეზე გაფორმებული ინვესტიციებიდან ყველა იმიდან მოგდით ფული და ამ დროს თქვენ რა გააკეთეთ კომპანიისთვის? თქვენთვის იღებთ აქციო პაკეტი. რეკომენდაცია გააკეთეთ მეგობართან, იმიტომ რომ მიხაროდა და მოუყევით ამბავი თქვენი ნაბიჯებისა. მორჩა. და აი ამაში თქვენ, აი ამ თანხაში, ეს თანხა ხანდახან პარტნიორებს საკმაოდ სოლიდური $300 და $400 უგროვდებათ, იცით, თვეში. ასე ჭკვიანოთ, როცა მუშაობენ. გადახედეთ ახლა კონსულტანტს, ნახეთ, კონსულტანტს მეორე, მესამე დონეებზე ემატება თითო-თითო პროცენტი, აქ მასას 15% აქვს, მაგრამ სამაგიეროდ რომ განვითარდეს სისტემა, კიდევ ერთი დონე სიღრმე ემატება. ლიდერს, მეგობრებო, ნამდვილად განსხვავებული აქვს მეორე დონის პროცენტი. აი ნახეთ, 7%, 5-დან და 4-დან განსხვავდება. თითქმის ნახევარია, ხო?
15-ის ნახევარია თითქმის. 7% მეორედული და 5% საკმაოდ სოლიდურია, 3, 2, 1 და დაახლოებით 6 დონის ჩათვლით სიღრმეში წასული ორგანიზაციიდან მეექვსე დონეზე გაფორმებული ადამიანი შეიძლება ნამდვილად არ იცოდეთ. აი ნამდვილად არ ვიცი მეექვსე დონეზე ვინ არის ჩემთან გაფორმებული. 106 ვიცი, 105 ვიცი, შეიძლება 104 არ ვიცოდე. მაგრამ მე აქედან მაქვს პროცენტები. და თუ ვილაპარაკებთ მასტერზე, ნახეთ მასტერს რამხელა სიღრმე აქვს. მე-19 დონემდე მასტერს უნაზღაურდება საბონუსო სისტემიდან პროცენტები. Da tu experți am zis, mă gândesc, mi-oțe doni șatle, da, cu dit, mi-ate, da, mi-oțe donende, su, o la pe lumea zvalu de ba. Dar rodesa, experti har, calificații, e sa da mi-a nebi rodesa, mușovina calificație, sa câte menzane, nu pot ce mi-e organizația, mi-e disigarmeși. Ai ce rodesa, duplicație, training, știți că din primele de slide, zi, agnișul, rasnici, n-au sigane, ce e business, și de rasnici, n-au sigarme. Sigane, mă gândesc, ai e spirveli, სიგანე ნიშნავს აი ასე გაფორმებულ პირველ დონეზე ადამიანებს, ხო? სადაც 15% ანაზღაურება, 16, 17 და ასე შემდეგ. ეს არის მსუხე ფული, კარგია რა თქმა უნდა, მაგრამ თუ თქვენ გრძელვადიანი სამსახურის შექმნა გინდათ და საკუთარი გუნდის შექმნა გინდათ, ორიენტირებული იყავით, რომ სიღრმეში უნდა მიეხმაროთ თქვენს ლიდერებს, მასტერებს, რომ მათ ჯგუფები შეაქმნევინოთ. აი ეს სიღრმე 0.2% შემოგივა. ნამდვილად რო არის ეს 0 დონე ტაილანდია, თურქეთია, აზერბაიჯანი, იტალია თუ რომელი ქვეყანაში თუ ამერიკაში კეთდება შეკვეთა და აი ამ 0 დონიდან 0% შემოგვიდა, აქ არის მეგობრებო სიღრმეში გარანტიები თქვენი ბიზნესის. აი სწორედ აქ არის გარანტიები. სიღრმე გაძლევს გარანტიებს. სიგანე გაძლევს ფინანსურად უფრო მეტ შემოსავალს. Შეიძლება აქ არის ცოტა, მაგრამ ეს ცოტა, ცოტა ჯამში მაინც ბევრი გამოდის და სამაგეროთ არის გარანტია, რომ თქვენი ორგანიზაცია სისტემატურად იმუშავებს, იმიტომ რომ ამ სიღრმეში კვალიფიციური ლიდერები მუშაობენ უკვე. შემდეგ არის ტოპ ექსპერტი, რომელიც 24 დონის ჩათვლით და შემდეგ არის კაი ექსპერტი, რომელსაც აქვს განსხვავებული პროცენტები ყველა დონიდან და 24 დონის ჩათვლით კაი ექსპერტსაც აქვს ასე ვთქვათ შემოსავალი. დღეს კომპანიაში მეგობრებო 200 ქვეყანაში, თითქმის 200 ქვეყანამდე არის ინვესტორთა რაოდენობა. ზუსტ ციფრს ნამდვილად მე ვერ შეგვიძლია რომ დაგისახელო ზუსტი ციფრი, მაგრამ ინვესტორთა რაოდენობა საკმაოდ დიდია კომპანიაში. დღეს მე 14 ეტაპის ბოლო ნაწილში ვიმყოფებით მეგობრებო და აი ამ ბოლო ნაწილს იმიტომ ეძახით რომ 15 ეტაპი იქნება გადამწყვეტი ეტაპი კომპანიისათვის, გადამწყვეტი ეტაპი. სადაც უკვე ისეთი ღირებულება უნდა წავიდეს აქციებისა, რომ ჩვენ დავუახლოვდეთ, უკვე ბირჟის სიტუაციას და ასევე ხელი შეუწყოთ კომპანიას და ანატოლი იუნიცკის განმავავინოთ სხვადასხვა ქვეყნებში მსურველები კერძო პროექტების მშენებლობისა. რა თქმა უნდა, ახლა ამაზე ასე ვთქვათ, სტატუსი ბევრს არ აქვს, ექსპერტებს და ტოპ ექსპერტებს შეუძლიათ მხოლოდ ამ მიმართულებით აქცენტები გააკეთონ და მათ ნათქვამ რეკომენდაციას ამ შემთხვევაში კერძო პროექტებთან დაკავშირებით, მიზნობრივ პროექტებთან დაკავშირებით, ნამდვილად ფასი აქვს მათ სიტყვას და მათ აქვთ უფლება, რომ ეს მიიტანონ კომპანიის ყურამდე და მართულობით საბჭომდე, მაგრამ არავის არ დაეკარგება შრომა, თუ კი შეიძლება რიგითი თანამშრომლისგან, რიგითი პარტნიორისგან, რიგითი ლიდერი თუ კონსულტანტისგან მნიშვნელობა არ აქვს, მიიდეს ვინმე ახლობელი და თქვას, რომ აი ამ ადგილას, ამ წერტილიდან, არ წერტილამდე მე მყავს მსხვილი ინვესტორები, რომლებიც ამ მიზნობრივ პროექტს აშენებენ. არავის არაფერი კომპანიაში არ ეკარგება. აი ეს ინტერესი სხვათა შორის იყო თავიდან უჩვენოს კომპანიაში, ძალიან მნიშვნელოვანი ინტერესია მინდა გითხრათ და ძალიან ბევრი მსხვილი ინვესტორი მაგიტომაც იყო კომპანიაში შემოსული, რომ ამ კუთხით განვითარებაში შეეწყო ხელი და ეს ადამიანები მუშაობენ. ეს ძალიან სერიოზული, სიტყვა სერიოზული შეიძლება აღარა თქვა, უკვე ისეთი დონის ბრენდია და კორპორაცია არის Skyway ჯგუფი ბაზარზე, ანატოლი იუნიცკის ჯგუფი და ჩვენ ვართ ერთ-ერთი დეპარტამენტი, ასე ვთქვათ, შემავალი ამ ჯგუფში, რომელიც სერიოზულად განვითარებს Skyward Community-ის ბრენდის ქვეშ, სერიოზულად განვითარებს აი ამ აქციების გაყიდვას ბაზარზე. ასევე გავაგრძელებ შემდეგ პროფესიონალებიც გავხდებით და უფრო მეტს ვისწავლით, როგორ უნდა გავყიდოთ ეს აქციები ბირჟაზე. ბირჟის
გაყიდვების სისტემის პლატფორმა შემოვა ჩვენ პლატფორმაზე, ჯერ არ არის, იმიტომ რომ ჩვენ ბიზნესზე არ ვართ, თუნი ამ პლატფორმას დაემატება და დაემატება, ასე თქვა, დაითვირთება აი ასეთი ბიზნეს სიტუაციები და იმ გაყიდვების ბიზნესზე გაყიდვების მარკეტინგით კიდე ცალკე გვექნება აქედან ბონუსები და აი არ ვიცი, მე პირადად ძალიან აღფრთოვანებული ვარ და ბედნიერი რომ ამ კომპანიაში მოვხვდი, იმიტომ რომ მეგობრებო, საკმაოდ სერიოზული გზელვადია სამსახურში ხართ. Თავარია თქვენ ეს სამსახური მიიღოთ თქვენთვის სერიოზულად, გააკეთოთ ფოკუსება კონკრეტულად ამ თემაზე, იფიქროთ იმაზე, როგორ განავითაროთ და შექმნათ საკუთარი გუნდი და ორგანიზაცია, რომელიც საშუალებას მოგცემთ აი ამ გრძელვადიანი მუშაობის. მარტო ადამიანი ასეთ ბიზნესში ნამდვილად ვერ იმუშავებს. ამიტომ საჭირო არის, რომ დაგეგმოთ შექმნა თქვენი გუნდი, გუნდის შექმნაში ჩვენ ძალიან მაღალი კვალიფიციური ლიდერთა საწოყავს, რომელიც მოგეხმარებათ. მეგობრებო, რომ თქვენი გუნდი შეგაქმნილოთ, მაგრამ თქვენც უნდა იყოთ მოწოდებული სწავლისათვის, რომ გუნდს ხელმძღვანელობა ჭირდება, გუნდს ლიდერი ჭირდება, გუნდს ექსპერტი და ტოპ ექსპერტი ჭირდება და თქვენ უნდა წახვიდეთ ამისკენ, დაგეგმოთ ეს ყველაფერი, რომ იყოთ ხელმძღვანელი თქვენი ორგანიზაციების და აუცილებლად მიაღწევთ იმ ბიზნესებს, რასაც თქვენ დაგეგმავთ, ხო? გარდა იმისა, მეგობრებო, რომ ესე იგი ჩვენ ამ ანაზღაურების გეგმაში, ესე იგი 15% გვაქვს აბონუსო სისტემიდან გუნდური შემოსავალი გვაქვს და ასე შემდეგ, აი კიდევ ერთი საინტერესო შემოსავალი, რომელიც გადახდების შემთხვევაში პროცენტული სახით გემატება. აი ნახეთ, ძალიან მარტივად აგიხსნით, მინდა რომ კარგად გამიგოთ. განმადების სისტემა ახასიათებს რა? რომ მაგალითად თუ ვაფორმებ ერთწლიან განმადებას, მაგალითად იმან ყავს $1200 ამ პაკეტზე, ყოველ თვეს ამის შემდეგ ეს განმადება ხასიათია. მე მივარ ბანკში, ნუ ვიცხავ ინტერნეტით როგორც არის და მე თუ მაგალითად ჩემი შემოსავალი საშუალებას მომცემს რომ ამ თვეში 3-4 თვის ერთად შევიტანო, შევიტან 3-4 თვისას ერთად. კიდევ ვამბობ, დაგროვებადი მარკეტინგის შემთხვევა აქვს. თუ თქვენი პარტნიორები, თქვენი მოწვეული პირველ დონეზე ადამიანები, რამდენიმე თვეში აქ ერთად, ან ორი თვეში აქ, ეს გეთვლება თქვენ ცალკე გადახდაში. ვირეგალო ერთმა ადამიანმა შეიტანა თქვა სექტემბერი და ოქტომბერი. თქვენ ჩაგეთვლათ ეს ორ გადახდაში. ესე იგი თქვენს ქვემოთ პირველ დონეზე მოხდა გადახდა 1, 2, 3, 4. 4 გადახდა უკვე მოხდა. 4 გადახდა ნიშნავს, შეიძლება 4-მა ადამიანმა შეიტანა თავის განმადგენლები, შეიძლება ერთმა შეიტანა 4 თვე, მაგრამ თქვენთვის ეს იყო 4 გადახდა და თქვენი კომპანია კიდევ 1% გემატებს აი ამ გადახდილი პაკეტების თანხებიდან, თქვათ $400 შევიდა, ხო? ამის 1% კიდევ დაგემატებათ. თუ მაგალითად თქვენ რამდენიმე პირველი ხაზი ყავთ და მათგან მოხდა 9 გადახდა, იგი ვიღაცამ 3 თვე შეიტანა, ვიღაცამ 1 თვე, ვიღაცამ მთლიანი შეიტანა, 10 თვე შეიტანა, მოკლედ 9 გადახდა მოხდა, ხო? თქვენს ქვემოთ პირველ დონეზე. 9 გადახდის შემთხვევაში კიდევ 1% დაგემატებათ. ვთქვით, აი ამ 9 ადამიანმა, ამ 3-მა, ვინც გადაიხადა, ყველა გადახდა ჯამში რომ დავაჯამოთ, თუ ეს არის ყველა 9-ვე, ესე იგი $900-ია, ხო, შეიძლება ბიუჯეტში კომპანიის განმადების სახით 9 თვის თანხა შევიდა და 9 გადახდა ჩაგეთვალათ, ესე იგი თქვენ დაგემატებათ $900-ის 1% კიდევ. გამიგეთ? ასე აიგივე მეგობრებო, როცა მრავლდება პირველი ხაზები, ან ადამიანები მოდიან და მთლიანად იხდიან თავის პაკეტებს, აი მე მქონდა ესეთი შემთხვევა თურქეთში, როდესაც ბიზნესმენების წარმომადგენლები შემოვიდნენ და ამბობდათ ეს $100 ეხადათ. მათ არ გინდა მთლიანად დაფარეს თავისი $1200-იანი პაკეტები ერთმაც, მეორემაც, მესამემაც. ეს რას ნიშნავს, რომ იქ შევიდა ბიუჯეტში, კომპანიის ბიუჯეტში შევიდა მეგობრებო, 12-12 გადახდა. იგი 12 გადახდა 1 წელს, ახო შეიტანა ერთმა. მეორე 12 გადახდა და მეორემ შეიტანა. ფაქტურად ადამიანს ლიდერს 19 გადახდა დაუბრუნდა, თუმცა კიდევ 1% დაემატა მეგობრებო. ამ გადახდილი თანხებიდან, აი 19 გადახდიდან თუ ეს იყო $1900 და შეიძლება $1100 კი არა, აქ იყო $5000, ამის 1% კიდევ დაემატა მას ბონუსად. მიხვდით? და თუ ეს არის 20 გადახდა, 22 გადახდა და 25 გადახდა, აქ მეგობრებო 18% დაგერიცხებათ. აი ამ ყველა შეტანილი თანხის ერთად დაჯამებულის 18% ცალკე ბონუსად გერიცხებათ კიდევ. გამიგეთ? მოკლედ, ეს მარკეტინგული სისტემა, რომელიც მე თქვენ აგეხსენებთ მეგობრებო, მართლა სერიოზულად შესასწავლია და აი ეს დარიცხული გადახდები, რომელიც თქვენი პირველი დონეა შემოდის, ნახეთ, მასტერს ხანაირად აქვს, ექსპერტს ხანაირად აქვს, ტოპ ექსპერტს ხანაირად აქვს.
Sky expert treatment procent exactly. Amask argat gada hedwanda tunza. It's it ram magazat is the principi mag. Sana marmile di expert and the top expert argan mechilia. Tunza did machine yes mkonda. Sinasar was at what argavitur tot coneba megobrebo. Arar artsari sajiro. Ambot ori qualificatit sinasar tot adre, ori qualificatit magalta tuhate have also gante bitquen. Tadig me tuke masterebi. Cardat ce este avut liderii cel hoși, raundag, tot da, master, am de rugor mihuidet, net cu nama și nu vehmare, bit. Tavalia ce am tuis, ademiane, ma, gamot cu nama ze survili, romat undat, tal shoreba și cinsula, da, cariera gageton, calificație bisahit, avela sape hoze mira, certificire bu, aset cu tahiare bas, masterii, expertii, liderii, ce se numește pe oficialul certificat examis compania, amas mire, tu când rugă să se ai am certificat, nu sta plus, tu când mire, timp ce odnați dai în ganat, le bați training, le bisahit, romeriți concret, nu business, șenevis, proces și dacă ce sunt de bat. Deci tu când mă doar am companie și gamugat, nu bat arame, scoare va și gamugat, gamugat. Ești iseti coaching, da, iseti business coaching, am evoluat, bă, romeriți, nu mire, rom, qualificiul partnerul tău, tata, finușa, o am temerze, romeriți, udideți, odna ganat, le bați mocțe, tu când mire, tu când suru, lichneva și gizliet, în profesia și coaching, ismațel și ce gizliet, certificire, bă, coaching, îți gafte, tratmândem, bă, mă într-o sapuzuleli, tu cum ai găvulit gheșne, bat ai am sapuzut, tu cum ai găvulit absolutulat legalizat zebulat, tu cum ai namaz găvulit, cine gata este ați epsat găvulit dașe, cine este cu emă perime, dobrevo, business asociație și ți-ați gheșne, bat guare bit, ți-ați gheșne bit, bat cum dar tu gheșne bat cu ni suruli, amas cu emă per, cine de cum ai cu namaz găvulit, ca și ți gădar gheșne, e cum am tălari mizani, cum ne rachan guarti ane, este business, rom să skyward communities la forma cuia, romazat scaiul, scupis, ai am inginer, constructorii, anatolii, inginerii, sau țari gamogone bis, tana monațiile, bivat, ho, pe n-am dulat, mers unet, dar merite de iertăți, așa tu ai am madgimeli, raval tagan, romeli, irubaz gazile, tu am companie și că țin la dinani, sam sa huri, dekne bat, da, tavaret cu un mini rotor, să ai cu un sam sa huri, ai am sam sa huri, da, funcție unde și as rulot, rugur unde și as rulot, șemo savali, scondet ratkma, unde pina suri șemo savali, zanie didit ahale se bari, ce înșant cu așa, mi tu metes brevan de îndres, da, gardă mi s-a tcuit rasak mi luba și ți-a dres, a dat sahar, pe meu că și ți-a dat sahar, tu și tu în și tu America și tu s-a dat sahar, ho, ai în sak mi luba asta, ne-a dat seriozul profesie și izint pe gobrebo, ai damigere seriozul profesie și izint, Udibisi, mă duc de când ați atât mele mele companii smimat. Ca să vii bine, odres companii, ce în Europa și vei vui să ești. Eu de zile să dau ce în audio de terminațiile, ce în gundis celebri, țarii în care vin contele Europa, mă vii arăta. Udibisi, se eu mă văd de mogone, vei vedea ce mă gândeam. Ai bine, iar o țarii în ditha zgarzul de se spante, mi-e vedet cu un cahte bit monstre, sunt ram de nimetreși, rogor nu văd ce în companie, iată, tu nu calurat, nu las că idem să admi în Europa și în Sărne, da, e cu el, nu te vit, ra, s-a zugat de pași, ra, e mitarul s-a zugat de pași, nu te vit, nu la mine, s-a dat mie, nu te vit, amata, nu te tuba, fie nu s-o plio, dar spada scocul, am evident, da, am evident, asi asoci cu anidan mainți, ce am udian, fie nu a revis s-a zugat de pași, experte, bi, top experte, bi, master, bi, curatorii din scoală s-au făcut aceste esențiale, acolo la nizane, în canat, fibrile, erudile, bune, magali, bune, s-a zugat de oba, uite, s-a zugat de oba, că s-a făcut de nis coaching din scoală, dar nu arbiți, zale, magali, bune, profesional, dar mele, te gheți neva țacme. Dar acolo la tcun taga se gheți am zis așa leba, ai eubnerit, ram de nime tuși, ce ai obițers, și vite legot, nu s-a făcut de oneze, zale, magal, elitarul, asta cu atât. Și care baze trenurile, sahan baze de ase și met, că nu de vite este radonis compania Aris. E clar, a fost vat virtualul sifce și de vat aise, a se tocat sub online și chatul nebi, că nu am as fizicurat vergzunopt. Magram, în ce îndoc schidem țin și eu trebuie în gvali magida, martorul vițar jos euretan, sacadul zguntat sauge, italii zguntat sauge, turcând anul cu ceava, dar e tăcit de vocampă și dacă e bine, nu povrebu, ar tot uari am și metavă să bebe. E să arăt cu niți insulistuis, cu ani gamitare bisatuis, cu ani hedistuis, dar dai în hot, avea gazele test compania, da?
მინდა ვისურვოთ ყოველდღიური და საუკეთესო ცხოვრებაში, მინდა აქვე გითხრათ, რომ ეს ტრენინგი და ეს ვებინარი აუცილებლად გადაეცით ერთმანეთს, როგორც კი ჩანაწერს მომაწოდებენ, მე ჯგუფებში გამოვაქვეყნებ. შეისწავლეთ მარკეტინგი, ეს არის ჩვენი შემოსავალი, ეს არის ჩვენი ხვანინდელი დღე, საუკეთესო შემოსავალია, მინდა გითხრათ, დოლარში ან ზღაურებით. Da, თქვენ აი ამ პანდემიის პერიოდში შემდგომას და გაზაფხულისთვის თქვენ მერე დათვალეთ, რა მოგცათ აი ამ კომპანიამ და აი მუშაობამ, რასაც თქვენ ჩაატარებთ. გისურვებთ, რომ შექმნათ თქვენი საოცნებო გუნდი, იმიტომ რომ გუნდთან ერთად, თქვენ შექმნილ გუნდთან ერთად იქნება ძალიან საინტერესო მუშაობა და ვისაც სურვილი გაგიჩნდება, და კიდევ ერთხელ აღვნიშნავთ, პირადად დამიკავშირდებით ან თქვენს ლიდერებს უთხარით, ჩვენ გავაკეთებთ გუნდს, რომელიც დაიწყებს პროფესიონალურ კოუჩინგს, ბიზნეს კოუჩინგის სწავლებას, მე ჩავატარებ ამ ტრენინგებს ქართულად, რა თქმა უნდა, და რა თქმა უნდა კვალიფიკაციით იქნება ეს და გარდა ამისა, ვინც დაგეგმავს ტოპ ექსპერტს, მე მათ დაუგეგმავ, რამდენად უნდა მიაღწიონ ამას და ჩემთან ერთად როგორ გავივლით აი ამ შესანიშნავ გზას ამ კვალიფიკაციამდე, ტოპ ექსპერტამდე, მეგობრებო. Და თქვენ რამოდენიმე ხანში, და ამას არ დაჭირდება მთელი ცხოვრება, იმიტომ რომ ადამიანები თანამდებობის პირები რო გახდნენ, რაღაცა სტატუსებს მიაღწიონ, მეგობრებო, წლებიან ძიანს, ამებდნენ, დისერტაციებში ცადნენ, სულ ყოველთვის ასე იყო, რაღაც საფეხურებს გადიოდნენ, რომ ტრამპი მიქონოდათ, რომ მერე კარიერა გაეკეთებინათ, მეგობრებით, რომ ტოპ ექსპერტის თანამდებობა, ასე ვთქვათ, ხო, ჩვენს ორგანიზაციაში ეს არის თანამდებობა სტაბილური, გრძელვადიანი, შემოსავლიანი და 1500 დოლარს თუ ლარებში გადავიყვანთ, თქვენ ნახავთ, რომ პარლამენტის დონის ხელფასი გამოზდის ადამიანს, ნამდვილად ღირს ამისთვის ერთი წელი და წელიწად ნახევარი მუშაობა, მეგობრებო, და მეტი რა გითხრათ, ძალიან ბევრი გამაგიხსენეთ დღეს, დროც ამოგვეწურა და მინდა მადლობელები ვიხადოთ, რომ დღეს ჩვენთან ერთად იყავით. ჩვენ გვექნება ზუმში, დღეს არა, რა თქმა უნდა, ჩვენ გვექნება ზუმში შეხვედრა, მე სპეციალურ შეხვედრას მოვიწევ ამისთვის და ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენ ვისაუბრეთ, დაფიქრდით, მიიღეთ გადაწყვეტილება და შემდეგ უკვე ჩვენ ამ შეხვედრებს დავიწყებთ ოფიციალურად. ყველაფერს გადაგებინეთ, რა თქმა უნდა. დიდი მადლობა ყურადღებისათვის, მადლობთ, რომ იყავით ჩვენთან ერთად.